მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი, ჩვეულებრივი კარტი, რომელიც ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც და თავის ინფორმაციაც აქვს. Და მე შევეკითხები ეხლა კარტს თქვენზე. Თქვენი გზა, რა გამოგივლიათ დღემდე და რა გზას გაივლით. Darcit video spovam de miurat mismine ce liba tkveni otec adamiani. Vizedat rezonirdeba es informatsia. Vis situatsia sas miesadageba es informatsia. Vnahot. Tsarsuli. Es ari shori tsarsuli. Shori tsarsuli. Akhlo tsarsuli. Ațmqo Ațmqo anu ehla ehlandeli dro Ahlo momavali Da shori momavali დავიწყოთ. Შორი წარსული. Ანუ საუბრობთ თქვენს წარსულზე, აწმყოზე, ახლო მომავალზე და შორ მომავალზე. Თქვენი წარსული მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის, ქალბატონებისთვის. Შორი წარსული. Აქშანს ქორწინება. Ქორწინება, მაგრამ ნერვიულობა, რაც თან დასდევს ამ ქორწინებას. Ცრემლი. Ზარალი. Ფინანსური ზარალი. Ნერვები. Ემოციური დაძაბულობა. Ავადმყოფური ნერვიულობა. Მე ამას ვსაუბრობ შორ წარსულზე, რომელიც ქონდა თქვენ შორ წარსულში. Უიღბლო ქორწინება. Ai ესეთი ჩანს ტაროს მიხედვით თქვენი წარსული. Შემდეგ ახლო წარსული. Ახლო წარსული. Ახლო წარსულიც არის ესეთი სიტუაცია. Ორიანის კვერთხები. Რაღაც ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ. Სანერვიულო თემა ისევ გრძელდება. Ეს შორი წარსულიდან გადმოსული კიდევ რაღაცა ნერვიულობები. Ცრემლი, ფინანსური დანაკლისი, რაღაცა დანაკარგი ფინანსური ზარალი და ნერვიულობა. Რვიანის ყვავების რვიანი ამოვიდა, ეს არის გამოუვალი სიტუაცია, ეს არის ახლო წარსული. Ახლო წარსულში ვნახოთ თქვენ როგორ ხართ, როგორ გცნობთ თავს თქვენ. Ახლო წარსულში. Ახლო წარსულში ბედნიერების შანსი იყო, მაგრამ ამ ბედნიერებამ არ გაამართლა, ნუ რაღაცნაირად თითქოს მოტყუდით. Აქ ჩანს სამი გული. Ორი გული აქედან არის დაყირავებული, ხო? Აი უგოღმა. Მარტო ერთი გულია. Ანუ აი ამ სიყვარულმა მგრძნობამ დიდხანს ვერ გასტანა. Იმიტომ რომ არასაკმარისი სიყვარული იყო აი აქ ამ ურთიერთობაში. Ეს არის ახლო წარსული. Შემდეგ აწყო. Როგორ ხედავთ ეხლა თქვენ აწყოში? Ațqoshi khedavt vaji qavt erti vaji biçi 7 anis monetebi am vashtan dakavshirebuli
თითქოს თქვენ შვილს სჭირდება რაღაცა თანხა, არ ვიცი, სასწავლებლად კიდათ გაუშვათ თუ სამუშაოდ უნდა წასვლა საზღვარგარეთ. Მოკლედ, ბიჭი და მის გვერდით ფინანსების მოლოდინი, რომ აი დღეს ხვალ რაღაცას ელოდებით ფინანსებს. ხუთიანის კვერთხები. გეწინააღმდეგებათ რაღაცა სიტუაცია, შეიძლება კონკრეტული პიროვნება. Კონკრეტულ პიროვნებას არ უნდა თქვენი შვილის წარმატება რაღაცნაირად უშლის ხელს ან პიროვნება, ან ამ პიროვნების მიერ შექმნილი რაღაცა სიტუაცია, რომელშიც თქვენ აღმოჩნდით. Აბა ვნახოთ, თქვენ და თქვენი ვაჟი, იმიტომ აქ ჩანს ახალგაზრდა ბიჭი, უფრო აჟი. Უცოლო. Პატარა ბიჭი. Სამიანის მონეტები, ღვთის შეწევნა გაქვთ ძალიან დიდი, სამყაროდან, ღვთის მადლი. Ნახეთ, სამიანის მონეტები, ეს უკვე ძალიან კარგია. Შვილთან ერთად თქვენ ფარველობთ ღმერთი. Და ვნახოთ აბა გამართლება, რაშიც რაზედაც გინდათ, რაზედაც ნერვიულობთ. Კი, ნერვიულობა ჩანს და მოლოდინის რეჟიმი. Ესეთ აქ ესეთი სიტუაცია. Ვაჟთან დაკავშირებით შემთხვევით ხომ არ გაქვთ რაღაც საგანმანათლებლო ორგანოებთან საქმე. Ვაჟთან დაკავშირებით ნერვიულობა ჩანს და რაღაც კანონმდებლობა, რაღაცა ესეთი, ადვოკატი და ასე შემდეგ. Სამიანის ხმლები ამოვიდა, ყვავის სამიანი, ეს არის ნერვიულობა და დარდი. Ახლა ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია მოდის, ნახეთ. ბავშვი, ვაჟი, რაღაცა ესე. Ვნახოთ, ერთი თქვენი დამოკიდებულება აწყოში, თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა აწყოში. Ეხლა. რვიანის კვერთხები ამოვიდა, ათიანის თასები ამოვიდა თქვენთან მიმართებაში. ათიანის თასები, ეს არის ოჯახი. ოჯახის საკითხზე თქვენი ნერვიულობა, აი. ტაროს არგანებს ვიღებ და რებულსივით ვაწყობ ამ ინფორმაციას. რვიანის კვერთხები, პერსპექტივა, დაოჯახების პერსპექტივა და ამაზე ნერვიულობა. ან შეიძლება ოჯახის რაღაცა ოჯახში პრობლემა, ნერვიულობა ჩანს ყოველ შემთხვევაში. როგორი იცით, რომ აი ოჯახური რაღაცა პრობლემა, რომელიც ელოდებით როდის დასრულდება. Gava და დასრულდება, იმიტომ რომ ცხრიანის ყვავები ამოვიდა და ეს ნიშნავს, რომ ეს ამბავი დასრულდება ოჯახში. Რაღაცა უსიამოვნება. Აბა თქვენ როგორ ჩანხართ? ათიანის კვერთხები, ეს უკვე ძალიან კარგი რაღაცაა. ათიანის კვერთხები ნიშნავს, რაღაცას აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. ოჯახის კეთილდღეობასთან დაკავშირებით, ან დაოჯახებასთან დაკავშირებით. Მაგრამ რაღაცის ფასად. ეს შეიძლება იყოს ან ენერგია, ან ფინანსები, აი რაღაცას კარგავთ, იცით, თითქოს რაღაც ისეთ პერსპექტივას. ერთი საქმე გაკეთდება, მაგრამ მეორე ფუჭდება. Ვნახოთ თქვენი იმედი მომავლის, რატო ჩანხართ ასე დესტრუქციულ ენერგიებში, ძალიან ემოციური ხართ, ძალიან მგზნობიარე ხართ და პირდაპირ აი ასხივებთ რაღაცა ისეთ ემოციებს და რაღაც ისეთ განწყობას. Ვნახოთ ახლა ტარო რას გირჩევთ თქვენ ამ სიტუაციაში, რას გირჩევთ ტარო. ტარო გირჩევთ, რომ ამ ნერვიულობას თავი დაანებოთ და შემოუძახოთ თავს და მეტი პოზიტივი შთაუნერგოთ თავს. Მეტი პოზიტივი, უთხარით საკუთარ თავს, მეტი პოზიტივი ერო, ხო? ასე რომ უთხარით თქვენს თავს. მეტი პოზიტივი ჩემოთავო, აი ესე. Და ეს დესტრუქციული ძალები დაიხევენ უკან. აი გამოჩნდით კიდევაც თქვენ. გამოჩნდით თქვენ და შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები, ეს არის, იცით, მრავლობითი პრობლემების დაძლევა. ეს არის ძალიან კარგი. Თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ ძალიან ბევრი ბევრ რაღაცაზე. Შეიძლება ესენი იყვნენ ადამიანები, შეიძლება ეს იყოს
რაღაცა სიტუაციები. Მაგრამ ეს უკვე ძალიან კარგია. 6-იანის მონეტები. Ეს არის შეხვედრა ან აი ამ სიტუაციაში ყოფნა. Შუადღის საათები. Tuzis guli, didi siharuli, didi siharuli gelotebat. O să-mi tvoași, ai ehla, ok, itreba, dretreze, șelibert kvirași, șemodis ai situația, tkenik ma popilibaro, beur problema stalian ertrulat, zalian strapat aguarift. Da, nahota ba ehla, ahlo momavali, kada videt ahlo momavalze, ahlo momavali. Ახლო მომავალი არის სულ სიხარულები, სულ გულები. Ამაში ხედეთ. Ამაში ხედეთ. Ყველაფერი ცუდი დარჩა წარსულში და მოდის სიხარულები და სიხარულები. Ნახეთ. Რვიანის თასები, ხუთიანის თასები, ექვსიანის თასები, სიყვარული, გამართლება. Აი ესე. Შვენიერია. Ეს ახლო მომავალი, კი ბატონო. Აბა ახლა ნახოთ შორეული მომავალი. Შორეული მომავალი. Აქაც ჩანს ნახეთ რა კარგი რაღაცები. Ოღონდაც დაიმახსოვრეთ ერთი რაღაცა. Რაღაცა სიტუაციაში აღმოჩნდებით. Მომავალში, შორეულ მომავალში, ну სადღაც აი წლის ბოლოს მაგალითად აი ესე. Რაღაცა სიტუაცია იქნება, როცა რაღაც ისე შიშით დადგებით, რომ აბა რა ვქნა ახლა, შევდგა ფეხი? Შევდგა? Შედგით. Ședit am situația și îmi doresc situația ritkveni, de mogitant pe din irebas. Argi situația. Acșans othianis tasebi, othianis kvertchebi. Și șit tgahart, ragazis mimart, șelibes os urtirto, baromanti uli, ragaze sagitri. Ragaze sagitri, dar dacă și revit gahart și șit. Un doblat titkos. Abam nahotram din etga mart lipse sagitri, șef redot. Am din net ca am arțeleb să-i sagit him. Mesame pirovneba, vinaris. Mesame, nu, ra, vihața pirovneba aris, kalbatoni, ogondat, kalbatoni, romelic, arari, bedinieri, ra, aia ca capuce bulia, nervuli sistema, da, ცოტა არ იყოს გულვარძლიანი წერი და ცოტა გულბოროტიც. Შურიანი მოკლედ, შურიანი ადამიანი, ხუთიანის კვერთხები. Მოგივათ ამ პიროვნებასთან კამათი. Კალბატონი, რომელსაც შურს თქვენი. Ცხრიანის თასები. Ცხრიანის თასები, ეს არის ფინანსებთან დაკავშირებით. Შეიძლება ეს იყოს რაღაცა საქმე. Შეიძლება იყოს თქვენი თანამშრომელი, შეიძლება კომპანიონი, არ ვიცი რაღაც ესეთი. Და ვნახოთ თქვენი იღბალი, როგორ ჩანს, სამომავლო იღბალი. Otrianis monete bichans, arată argi gamartleba, sakmianovaji, gehmarebat, mamrobitis kesis armomat geneli, zalien irtguli pirovneba, da, ori pirovneba, ori pirovneba gehmarebat, irti ahalgazrda, meore, upro asakši, ormoc gadacilebuli. Nahet. Da, mi-e foarte gard. Aia se, da, bolos, bolos, șelec, it hot, sai tot, că nu e iglian, opa, mai interesep, să ram din at iglian, e hat, na hot. Ese igi, ce nu-ți avic, it hot, că nu e șoreuli, zarsuli, ahlo zarsuli, azmuho, ahlo momavali, de șoreuli momavali. Da, e hlave, it hot, kvens, e hlave, it hot, kvens, iglian, opa, se, na hot. 1 2 3 ორიანის კვერთხები. Კვერთხების მეფე. Გაძლიერებთ. Ах. Მოკლედ ძალიან მაგარი კარტები. Ესე იგი, ნახეთ, თან დაყვებათ თქვენ რაღაცა პრობლემები. Problemebi romelis, romelis, romelis gadalahvașit, tkven gehmarebat, mamrobitis kesis armomadgen lebi, gehmarebian.
კაროლები ამოვიდნენ. აი. კაცები. გეხმარებენ, არ ვიცი ეს ვინ არის. შეიძლება ადვოკატი იყოს, შეიძლება მეუღლე იყოს, შეიძლება იყოს თანამშრომელი, შეიძლება ხელმძღვანელი პიროვნება ვინმე, მაგრამ გეხმარება თქვენ რაღაცა ძალიან მრავლობითი პრობლემის გადალახვაში და რაც მთავარია პერსპექტივა, ბედნიერების პერსპექტივა, რომელიც მოდის თქვენკენ და ესეთი პერსპექტივა იშვიათად მოსის ადამიანს, ამიტომ უნდა გამოიყენოთ ეს შანსი და ვნახოთ ამ პერსპექტივის გამოყენების შანსი რამდენად. Ramdinat muacherhep tkuen da ramdinat geqopat diplomatia jqua da goneba rom gamoiqenot es shansi. Ki batono, ai tskhrianis tasebi amovida. Es aris materialur ketildgoba, es ari gamarjveba. Bevr problemaze, es ari finansur sidughjireze, finansur gajirvebaze, es aris finansur ragatsa problemebze gamarjveba. Perspektiva romelis tkuen gezlebat და თანაც აი ასეთი ხალხი გიდგათ გვერდით, არაფრის არ უნდა შეგეშინდეთ. აი ჩემო კარგებო. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის. ვისაც ცოტა იყოს ეშინია მომავლის. არაუშავს, რაც მომხდარა წარსულში, ის განსაცდელები მიიღეთ, როგორც თქვენი გაკვეთილი, სამყაროს მიერი გაკვეთილი, რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს. თქვენი მომავალი ჩანს აი ასეთი. Ჭვიანური ნაბიჯებით გადადგმული თან ასეთი ხალხი გიცავთ. Რა ჯობია ამას. არაფერს არ შეგეშინეთ, ყველაფერი კარგად იქნება. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ მოწონებაზე. Თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსახის წარმატება განვითარებისთვის. Visat მოგესურვებათ personalura taros gashla, შეგიძლიათ დამირეკოთ და მიმესიჯოთ და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. 599577383. ვიმეორებ, ჩემი ტელეფონი ნომერია, ჩემი ტელეფონის 599577383. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში და გავშალოთ ტარო თქვენთვის. Minda gisurut jamteloba, bednireba, kargat qopna da khvtis shezemna konodet chemo kargebon. Momoval shekhvedramde.